მნიშვნელოვანი შეხვედრა გვაქვს. ეს შეხვედრა გვაქვს დავით წერეთელთან. მე ასე ვიტყოდი და ამ შეხვედრას აწყობენ ადამიანები, რომლებმაც მთელი გულით, მთელი თავისი მოდონება, მთელი თავისი სიყვარული ჩადეს აი ამ ღონისძიების მომზადებაში. ეს არიან ახალგაზრდები ჩვენი უნივერსიტეტის, ქართული ფილოლოგიის მიმართულების ბაკალავრიატის სტუდენტები არიან ძირითადად, ახალგაზრდები, ყმაწვილები, გოგონები, გულათებული ახალგაზრდები, ქართული სიტყვის მოყვარული ახალგაზრდები, ფილოლოგი ხო, სიტყვის მოყვარეს ნიშნავს, მაგრამ მათთვის ეს სიტყვა გამოკვეთილად ქართულია. ამიტომ უყვართ ყველაფერი, რაც ქართულ სიტყვას უკავშირდება. ამ სიყვარულმა მოიყვანა ისინი, როგორც ვიცი მე, უნივერსიტეტში. ამ სიყვარულმა აარჩევნა მათ მომავალ საქმიანობად ფილოლოგია და ამ სიყვარულმა გადაადგილებინა ის ნაბიჯები, რომელიც უკავშირდება ამ სიყვარულის გამოხატვის სხვადასხვა ფორმის ძიებას. მათ შორის ფილოლოგთა კლუბის დაარსებას ერთი წლის წინ დაახლოებით ეს ახალგაზრდები მოვიდნენ.